ვლადიმერ ბედუკიძის ადვოკატის ინფორმაციით, მისი დაცვის ქვეშ მყოფის ოჯახს საფრთხე ემუქრება. იმ შემთხვევაში, თუ ბედუკიძის მეუღლეს და ოჯახის სხვა წევრებს დააკავებენ, ადვოკატი მთელ პასუხისმგებლობას საქართველოს პრეზიდენტს აკისრებს. მისი თქმით, ბედუკიძის მხრიდან პატიმართა წამების სამსახველი კადრების გავრცელება გმირობის ტოლფასია, რადგან ვლადიმერ ბედუკიძე თავად იყო ციხის თანამშრომელი, რომელსაც ეყო გამბედაობა ნათელი მოეფინა საქართველოს ციხეებში პატიმართა წამების ფაქტებისთვის. Tout ça en Belgique est à côté de moi et c'est monsieur Vladimir Petukadze. ჩემს გვერდით იმყოფება ბატონი ბედუკაძე, რომელმაც ევროპამდე მოიტანა ეს ფაქტები. მაგრამ მისი ოჯახი დღეს ისევ იმყოფება თბილისში და არსებული ვითარების გათვალისწინებით, თუ მისი ოჯახი, მისი მეუღლე ირმა ორჯონიკიძე იქნა დაკავებული ან დაპატიმრებული, მთელი პასუხისმგებლობა დაეკისრება პირადად პრეზიდენტ სააკაშვილს. მოგმართავთ, ბატონო პრეზიდენტო, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ დღეს პრეზიდენტი ბრძანდებით, მოგმართავთ როგორც ადვოკატი ადვოკატს და ვიტოვებთ სულ მცირე ოდენიმეც, რომ შეინარჩუნებთ ადვოკატის სულისკვეთებას და ბედუკაძის ოჯახს არაფერი დაუშავდება. ბატონო პრეზიდენტო, მინდა გითხრათ, რომ ბედუკაძეს ციხის ყოფილ თანამშრომელს ეყო გამბედაობა ვიდეო ჩანაწერის გასაკეთებლად და ამით ნათელი მოჰფინა საქართველოს ციხეებში პატიმართა საშინელი წამების ფაქტებს. ეს მოქმედება შეიძლება მივიჩნიოთ როგორც გმირობა მისი მხრიდან, რადგან დღეს ასეთი ადამიანები ძალიან იშვიათია. ჩემი აზრით, დასაფასებელია მისი ეს მოქმედება, რომლითაც მან ფარდა ახადა ამ ფაქტებს საერთაშორისო დემოკრატიული და თავისუფალი სამყაროს წინაშე.